8 სექტემბერს ხარაგაულის მუნიციპალიტეტის 9 საბავშვო ბაღში სწავლა განახლდა. აღმზრდელებმა კიცხელი პატარები ახალ აგებულ შენობაში, ხოლო ბორითელი აღსაზრდელები გარემონტებულ და განახლებულ საბავშვო ბაღში მიიღეს. საშუალება მიეცათ ევროპული სტანდარტების ბაღი ჰქონდეთ, სადაც თითოეულ ბავშვს მიეცემა იმის საშუალება აღიზარდოს, მიიღოს დასვენება და სრულფასოვანი სწავლა განათლება. ბავშვები შევიცვათ. კი. აბა ბავშვებო, მოდით, მოდით. ყველა პატარები გამოუშვათ. ტაში დაუყარეთ, ტაში გალამაზ ბაღში. ჩემოდი, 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 ჩემოდი. აი, აბა, ჩემოდი, ჩემოდი, ეს განგეს მივცეთ. ყოჩა, ყოჩა. რამდენიმე თვის განმავლობაში, რადგან აქ მიმდინარეობდა სარემონტო სამუშაოები, საბავშვო ბაღის მუშაობა იყო შეჩერებული. დღეს ორმაგად ბედნიერი დღეა, იმიტომ რომ ამ ლამაზმა პატარებმა სკოლამდელი აღზრდა და სკოლამდელი განათლება უნდა გააგრძელონ ესეთ ლამაზ შენობაში. აი ამ კედლებიდან ჩვენ ძალიან ბევრ სითბოს და სიყვარულს მივიღებთ, ძალიან დიდ ცოდნას მივიღებთ. დამყავდა ჩემი შვილთაშვილი ბაღში ყოველ დღე, ყოველ დილა საღამოს. და მიყვარდა ძალიან, ძალიან კარგია ბაღი, როგორ ის ახალი ბაღი რაღაცა. დიდი მადლობა ყველას, ვინც წვლილი შეიტანა ამ ბაღის გაკეთებაში. მოვიყვანე ორი პატარა ბავშვი ბაღში პირველად წელს, ჩემთვის არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძირითადად ვარ სამსახურში ყოველდღიურად. წელს რამოდენიმე თვის წინ დავიწყეთ ამ შენობის რემონტი და აი ახლა დასრულდა და როგორც პატარები, ესევე დიდები ვართ გახარებული. საფონი და ისე ბავშვები.